და შეხედოთ ეს მრავალი წლის უკან არის დაწერილი ეს წარწერა ამ ბანერზე აღმოაჩინეთ დაკარგული 64 და მე მინდა დღეს ქართველებს და საქართველოს მოსახლეობას მიმართო აი ასეთ 64-ს როგორ გავასხვისებ ასეთ 64-ს ჩვენ არ შეურიგდებით რომ ქართველიერი გასხვისდეს და არაბული ქალაქის შენებლობა დაიწყონ არც მარცხენა მხარეს, არც მარჯვენა მხარეს. ჩვენ ვართ წინააღმდეგი ამისა. ჩვენ გვინდა დღეს სამი ღვთაებრივი საუნჯე, მამული ენა სარწმუნოება გაერთიანდეს ყველა ადამიანი, ვინც საქართველოს მაცხოვრებელია, გაერთიანდეს ყველა ის, ვინც გულშემატკივარია და დავიცვათ ჩვენი დაცული ტერიტორია, რომელიც დღეს მართლაც 64-ია ხალხო, მართლაც 64-ია და მოუარო და უპატრონოთ აი ამ ძვირფას 64-ს. გაჟღერდა 10 დღის უკან გარდაბის მუნიციპალიტეტის მიერ რომ აქ უნდა დაიწყონ არაბული ქალაქის შენებლობა როგორც მარცხენა მხარეს, ისე მარჯვენა მხარეს. ჩვენ ვერ შევეგვებით ამას და წინააღმდეგი ვართ საერთოდ აი ასეთი გასხვისებისა არაბულ და უცხოელ ტომელებზე. თხოვთ თელმა საქართველომ გამოიღვიძოთ და თქვენი აზრი გამოხატოთ. დღევანდელი ხელისუფლება ჩვენ გვინდა რომ მოგვისმინოს და ჩვენთან ერთად შევთანხმდეთ რომ დღეს საქართველოს ტერიტორია, საქართველოში არსებული მიწის დაკვეთები არ იყიდება და არც გავყიდით და მათ ამოიღონეს საერთოდ ყველანაირი პროექტი თუ რამე არსებობს. ამას ქართველიერი მოუთხოვთ პასუხს, ვინც ჩვენ წინააღმდეგი წავა. მათ ყველა განცხადება და თუ რამე გადაწყვეტილება იქნება ჩვენთან ერთად, ქართველებთან ერთად შეთანხმებით უნდა გავაკეთოთ. როდესაც დაიწყება რამე აქ მოქმედება ჩემო ქართველო ერო დაგიძახებთ და ყველას მე მჯერა რომ თქვენ ყველა ჩვენს გვერდით დადგებით და დავიცავთ ამ უნიკალურ 64-ს რომელიც აი აგერ რომელ წელს არის დაწერილი დაინახეთ მე ჩვენ დაწერილი ხომ არ არის ეს არის და მოუაროთ ჩვენ ამას და უპატრონოთ მე მჯერა რომ მთელი საქართველო დადგება ჩვენს გვერდით გამთლიანდებით და დავიცავთ ჩვენ მიწა-წყალს არა მარტო წარისის პარკს ყველა მიწას, ყველა მტკაվել მიწას, რომელიც საქართველოს და ქართველებს ეკუთვნის. მე აქედან მიმართავ ყველას. ნუ შემოვლენ აქ ნუც არაბები, ნუც ირანელები, ნუც ბანგლადეშელები, ნუც პაკისტანელები. არავის არ მიცეთ საშუალებას. ყველას წავართმევთ, არავის აქ არ დავტოვთ. ეს არის ჩვენი 64 და უნდა იხაროს და იბედნიეროს ქართველმა ერმა. თავის მაცხოვრებლებთან, ვინც ჩვენ გვერდზე დადგება, ჩემო ქართველო ხალხო.